მივაწვდე იქ. არა რა. ჰა? საკვარა რა დააკეთე ფიჭი. უარ. ა, მიგე? რა. და რო ეხა მართლა გასაგებია, ჩემი გაიცანი ბარმენი, გატო და კლასი. აუ ბიჭო, მაგაზე. ეს რა სასმელია? ხო არა. რისგან შედგება ეს? რა სასმელია ვაფშე, რას წარმოადგენს? რავი, ასწორებ რა. ის არის რა ქვია, ლეგენდარული ლიქიორია. აბა ბიჭო. ბელი, ბელი. მალიბუ რა, ეს რა არის? მალიბუ. იგივე 10, 10. იგივე ბეილიზია უბრალოდ მალიბუ და ბეილიზი რაშია და ეს ჩვენი ჭიქა და ფიჭის გაროხა. აი ესე იგივეა რო ეგ. ოი, რამდენ წელია გელაპარაკე, მე ჩანს რომ აა დავეყალე. დავითქენი ეხელი. ბიჭო, იმის აა, ვერ გავიგე ეხლა, რა. ისმენ არაფერი არა, ხო? არა. ესე იგი ვის? კი. წიგნი რამდენი? 15, 7 ნახევარი რა. ცოტა ნახევარი. მოდი, ცოტა ბევრი მომიდა. 15 მომიდა. ე, რას ასწორებს? აი, კამერასთან ვერ ვიტყვი. ცოტა რა. აი, აი. უნდა ჩემ მოდი და აუ. ხო. ის დავყიდე რა. ხო, რამდენი ხანია? რა 30 ლარი დავყიდე. არა, არა, რა არის? რა ქვია? სახელი.